ბალაგანი! ჯანდაბა, რას ნიშნავს განქორწინება გინდა? ეს რას ნიშნავს, რას? ჯერ მკითხე, მომისმინე. გაარკვიე სინამდვილეში, რა როგორ იყო? ილიას. ილიას. ილიას, შვილო, რა მოხდა? ილიას, რა ხდება? წასიე წავიდა, წერილი დამიტოვა, რომ განქორწინებას აპირებს. მოიცადე და მშვიდი. ეს შეუძლებელია. დილას გადაუბლის ბრაზი. ალბათ თავის მშობლებთან წავიდა. რაზე ველაპარაკო? სალაპარაკო რა გვაქვს? ილიას ასე უეცრად რა დაემართა? რა მოხდა? ღმერთო. თუ ასე უნდა წავიდეს. დაგღალა. შვილო, იმ გოგოსთან ვერაფერს გააწყობ. ტყუილად ნუ გაირჯები. ასე რომ, დაწყნარდი. გთხოვ, ნუ ნერვიულობ. ხო. Sabah sabah bir ამ დილა უთენია ვინ უნდა იყოს? ილიას? ილიას? რა მოხდა? ასიეს წასაყვანად მოვედი. ასიეს წასაყვანად? რომ მეძინა, მაშინ მოვიდა? Ne oluyor lan? ისევ რაღაც მოხდა. Nerede? სად არის? ვინ? ასიე. აქ არ არის, შვილო. სად მიდიხარ? მოიცადე. ასიე. რა მოხდა მითხარი? ასიე, ნუ მემალები?